მოგესალმებით მეგობრებო, მეგობრებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ვიდეო, სადაც გაგაცნობთ ახალ ცნობებს Avengers 4-ის შესახებ. და რა თქმა უნდა, შევეხებით იმ სურათს, რომელიც გავრცელდა ინტერნეტში. სურათი, რომელმაც უდიდესი აღშფოთება გამოიწვია ფანებს შორის. ჯერჯერავით ბოლომდე არ არის გარკვეული ეს სურათი ოფიციალურია თუ უბრალოდ ფანარტი, თუმცა სანდო წყაროები იტყობინებიან, რომ ეს სურათი სულაც არ არის ფანების მიერ შექმნილი. მოდით დეტალურად განვიხილოთ ის. სურათზე ვხედავთ ჩურისმაძიებლების იმ წერებს, რომლებიც გადაურჩნენ თანოსის გადაცუნებას, მაგრამ ხვდებით ახალ გმირს, რომლის შესახებაც ახლო მომავალში უფრო მეც გავიგებთ. ეს არის კაპიტანი მარველი, თუმცა მის გარდა ბევრ ახალ რამეს ვაწყდებით. მოდი დავიწყოთ. პირველი კაპიტანი ამერიკა, მის ფორმას რაც შეეხება, აცვია და ახლობით ისეთი ფორმა, როგორც ზამთრის ჯარისკაცის ფილმში ეცვა, მისი გარეგნობა და ვიზუალი კი ძველებურად გამოიყურება. ამის შესახებ ჩვენ Avengers 4-ის გადაღებების სცენებიდან გავრცელებული სურათიდანაც გავიგეთ, მისი იარაღს რაც შეეხება სურათში არაფერია ახალი, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით სტარკი მას უბრუნებს ძველ ფარს და მათი ურთიერთობა ძველებური იქნება. რაც შეეხება შავ ქრივს და მის გარეგნობას, განსხვავებულია უსასრულობის ომისგან, სადაც მას თმა ქერად ჰქონდა შეღებილი. მოცემულ სურათში კი ფორმა, იარაღი და თმაც ისევ ისეთი აქვს, როგორიც ჩურისმაძიებლების კინოფილმებში, როგორც ხედავთ გმირები ძველ ვიზუალს იბრუნებენ. კაპიტანი მარველის ფორმა ზუსტად ისეთია, როგორიც კომიქსებში, წითელი და ლურჯით გაწყობილი, და არა ისეთი, როგორიც მისი სოლო ფილმის გადაღებებიდან გავრცელდა. მისი ფორმის ეს ვერსია ყველაზე მეტად არ მოეწონათ ფანებს. ამის შემდეგ ვორ მეშინი, რომლის ფორმაც განსხვავებულია, მაგრამ რა თქმა უნდა ძველი ფორმისგან დიდად არ გაუმჯობესებულა, ნუ ყოველ შემთხვევაში სურათში ასე ჩანს. და ამის შემდეგ ყველაზე საინტერესო და ახლებური ჰალკი. როგორც ხედავთ, მას ფორმა აწვია, რაც წარმოუდგენელი სიახლეა. ეჭვი მაქვს, რომ ეს ფორმა ვიბრანიუმისაა, რადგან გავრცელდა მოსაზრება, რომლის მიხედვითაც ჰალკის და ბრიუსის პიროვნება Avengers 4-ში გაერთიანდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ბრიუსი მუდმივად დარჩება ჰალკის ხეულში, თუმცა მის გონებას შეინარჩუნებს. ანუ ჩვენ მივიღებთ არსებას ჰალკის ხეულის და ბრიუსის გონებით, რაც ვფიქრობ ბევრ რამზე შეცვლის მომავალში. გარდა ამისა ჩანს ქორის თვალ, თუმცა არ ჩანს მისი ნიღაბი, რომელსაც Avengers 4-ში გამოიყენებს. ვინც არიცით, მისი სახელი მომდევნო ფილმში იქნება რონინი და ბევრ სიახლეს უნდა ველოდოთ ამ გმირისგან. რაც შეეხება ტონი სტარკს და მის კოსტუმს, ასე ერთი შეხედვით განსაკუთრებული არაფერი ჩანს. უსასრულობის ომში იგი იყენებდა Mark 48-ს. ნახეთ მისი გასაოცარი შესაძლებლობები, ძალიან კარგი კოსტუმი შემოგთავაზა ტონი. მე კი მგონია, რომ Avengers 4-ში ის გამოიყენებს Mark 50-ს. ეს უბრალოდ ჩემი ვარაუდია. რაც შეეხება თანოს, შეშლილ ტიტანს, მარველის საუკეთესო ბოროტმოქმედს, უდიდესი და უმტკიცესი ნებისყოფის მქონე არსებას, გამოქვეყნა მისი კონცეპტ არტიც. ამაზეც იგივე ეს მოსაზრება მაქვს, არ ვიცით ოფიციალურია თუ არა, მაგრამ როგორც ხედავთ, მას ხელში იარაღი უჭირავს. უცნაურია, როგორც ჩანს, მარტო უსასრულობის ხელთათმანისი მეძი არ იქნება იგი მომდევნო ფილმში და შესაძლოა უსასრულობის ხმალიც ვიხილოთ. კიდევ ერთი ახალი მოსაზრება ის არის, რომ გავრცელებული ხმებით მომდევნო ფილმში, ანუ მეოთხე ნაწილში, ენტმენი დარჩენილ გმირებს გადაიყვანს კვანტური რეალობის სამყაროში, საიდანაც შეეცდებიან სიტუაციის გამოსწორებას. ფოტოზე, რომელიც გადაღებების მოედნიდან გავრცელებული, ხედავთ, რომ ტონის და კაპიტანის ხელზე იგივე მოწყობილობა უკეთია, რასაც ენტმენი გამოიყენებს მის მეორე ნაწილში. ეს არის კვანტური რეალობაში სამოგზაურო ნივთი, ასე რომ ძალიან დიდი იმედებით ველოდებით მეოთხე ნაწილს. იქამდე, რა თქმა უნდა, უამრავ ახალ ინფორმაციას გავიგებთ, რასაც აუცილებლად მოგაწვდით ვიდეოს სახით. დღეისათვის კი სულ სიყვარული იმედია მოგეწონათ, მე კიდე გემშვიდობები და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, დროებით.